პარლამენტის შესასვლელთან რკინის დამცავი ჯებირის დაზიანებაში მსჯავრდებული ომარ ოკრიბელაშვილის ადვოკატის განცხადებით, მსჯავრდებული გლდანის მერვე დაწესებულებიდან რუსთავის ციხეში გადახავთ. უფლებადამცველისთვის უცნობია რა მიზეზით უცვლიან პატიმარს დაწესებულებას, თუმცა ვარაუდობს, რომ აღნიშნულის მიზეზი საპროტესტო აქციების ფარგლებში ჯგუფურ ძალადობაში მონაწილე სხვა პირებისა და ომარ ოკრიბელაშვილის ერთმანეთისგან განცალკევება. ცნობისთვის პარლამენტის შესასვლელთან რკინის დამცავი ჯებირის დაზიანების ბრალდებით 14 მაისს დაკავებულ ომარ ოკრიბელაშვილსა და საბა მეფარიშვილს საპროცესო შეთანხმება გაუფორმდათ. შეთანხმების მიხედვით ისინი წარდგენილ ბრალდებაში დამნაშავედ იქნენ ცნობილი. მათ სასჯელის სახით 3 წელი განესაზღვრათ, თუმცა ამნისტიის შედეგად მსჯავრდებულებს 1 წლისა და 6 თვის მოხდა მოუწევთ. 1 წელი კი პირობითი სასჯელი განესაზღვრათ, რაც ნიშნავს იმას, რომ ორივე პირი პენიტენციურ დაწესებულებაში კიდევ 10 თვეს გაატარებს. რომელსაც არ უნდა იქ გადაყვანა, არ უწევს არანაირ დოკუმენტზე ხელს. ასევე ეს ინფორმაცია უნდა გადავეცი ჩვენ სპეციალურ საგამოძიებო სამსახურს, რომ იძულებითი ხასიათის, იძულებით ღონისძიებას ახორციელებს, ანუ პენიტენციური დაწესებულება და ამის კანონიერად ამის განხორციელების უფლება არც ერთ ბადრაკს არ აქვს იმ დაწესებულებაში, ხო? იმიტომ რომ ამას შეიძლება მოყვეს პატიმრისგან, ესე რომ ვთქვათ, წყალებში წინააღმდეგობა უარი, ესე რომ ვთქვათ, გადაყვანის და თუნდაც ფიზიკურადაც შეიძლება გაუსწორდნენ. ეს უკვე არის ის სამართლიანი ნიშნებს მოიცავს ეს ყველაფერი და შესაძლოა სპეციალურმა საგამოძიებო სამსახურმა პირიქით აქეთ სამართლიანი დევნა დაიწყოს, მე უკვე საბადრო სამსახურზე რომლებიც დღეს სახურობენ. საბაზეც იგეგმებოდა გადაყვანა 17 დაწესებულებაში და მე განცხადებით და ანუ დირექტორთან ესე რომ ვთქვათ მოადგილეებიც იყვნენ იგი და შევთანხმდით რომ ჯერჯერობით ამ საბასაც არასდროს არ გადაიყვანდნენ.